მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს არასაჯარო გაშლა, ასე თემაზე. სად ხედავთ ტარო ეხლა და გარკვეული დროის შემდეგ? სად ხედავთ? აბა ვნახოთ. ეხლა რა სიტუაციაში ხედავთ და მომავალში, რაღაც გარკვეული პერიოდის მერე. საინტერესოა რა პერიოდზეა საუბარი. Ну, ეხლა გასაგებია. Აბა ვნახოთ, ერთი თქვენთვის გაიშლება ოჟო ცენტარო. Ვნახოთ ერთი თქვენი განცდები. Თქვენი მენტალური მდგომარეობა, თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ოშო ზენტაროს დავახმარ ლენორმანსაც. Და საინტერესო სინთეზი გამოვა. Აბა ვნახოთ, ესე იგი პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი. Სად ხედავთ ტარო ეხლა და ახლო მომავალში? Რა მდგომარეობაში ხედავთ ეხლა და რა მდგომარეობაში ხედავთ მომავალში? ვნახოთ, ანუ რა მოიჩქარეს თქვენკენ, ხო? ეს იგივეა. ვნახოთ პირველი ვარიანტი. პირველი ვარიანტი. სტრესული მდგომარეობა, რაღაცით გამოწვეული. Nerviulობა, თქვენი ემოციები, იცით როგორ ხართ, აი თითქოს დენტის კასრზე ზიხართ და ცოტაც და აფეთქდებით, რაღაც აი ისეთ განწყობაზე ხართ. რა თქმა უნდა, ეხლა ეს ინფორმაცია ყველაზე არ გავრცელდება და ყველაზე არ რეზონირდება, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც იქნება ეს საუბარი. აი ნახეთ, თქვენი მწუხარება ჩანს. Თქვენი მწუხარება ჩანს, თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ ჩიხური სიტუაციიდან. ტრიალებს ფიქრები, ტვინში, გონებაში ფიქრები. არადა არის გამოსავალი, მაგრამ ამ გამოსავალს თქვენ ვერ ხედავთ ეხლა. არ შეგწევთ უნარი, რომ დაინახოთ. ან შეიძლება ხედავდეთ, მაგრამ უბრალოდ ხიბლავთ აი ასეთ მდგომარეობაში ყოფნა. აბა ვნახოთ შემდეგ. Შემდეგ, ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში აბა ვინ არიან ეს ადამიანები? ნახეთ, როგორი დაძგუნულობა ჩანს თქვენი ენერგიების ხედავთ. 10-იანი, ციფრი 10-იანი, რაღაც ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი ციკლი. აბა ლენორმან შევეკითხოთ ახლა, რასთან არის დაკავშირებული ეს? პირველი ვარიანტისთვის საუბრობთ. Საუბრობთ ასეთ თემაზე, სად ხედავთ ტარო ეხლა და ახლო მომავალში. ლენორმანი, როგორ ხედავთ თქვენ? ეს არის 10-იანის თასები. საუბარია ურთიერთობაზე, საუბარია დაოჯახებაზე. 9-იანი სამყარო თქვენს მხარეს არის. იცით რა, თქვენ რაღაც ჩასაფრებული ხართ, სიფთხილეს იჩენთ, რაღაც ძალიან ფრთხილად ხართ რაღაცა მოვლენის მიმართ. ოცნებობთ რაღაცა თქვენს სანუკვარი რაღაცა ჩანაფიქრი გაქვთ, რომ აი ეს უნდა განხორციელდეს, ეს უნდა მოხდეს, სხვანაირად არ შეიძლება. მაგრამ თან რაღაცა დამძიმებულია სიტუაცია, თან კონფლიქტურია სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც მხოლოდ ოცნების საშუალებას გაძლევთ და სხვა არაფრის. ეს იწვევს თქვენს დათრგუნულობას. აი თქვენში ტრიალებს ეს ენერგეტიკა, რომ ვერ ახდენთ მის რეალიზებას. აბა ვნახოთ. აი ნახეთ, ესე იგი 9-იანის თასები, 1-იანი. Რაღაცა ცვლილებების პერიოდია, როგორც ოშო ზენტაროშიც გამოჩნდა. რაღაცა ციკლი, ერთი ციკლი მთავრდება და მეორე იწყება ახალი. რაღაცა მოიჩქარეს თქვენკენ ახალი ამბავი, ძალიან ძალიან კარგი ამბავი და ვნახოთ, აბა ვნახოთ, რამდენად არის კარგი ამბავი ეს. ეს არის ინფორმაცია. აქ ჩანს 7-იანის ხმლები, ხმლების 7-იანი.
informația, romelit nu samcaro, tkven kenarism, hars gijert, tkven. Abonahot. Icitraris, informația, romelit gamuzahilia, ai ragat, ai am problemis, romelmat, tkven, tact gunat. Ai nahet. Tkven undai mokmedot, tkveni, rogoricit. Miacțiet uratreba tkvens egos, tkvens suls, tkveni adgili am situația și randinatari tkveni adgili am situația și modit și echitret tkvens tavs. Aies es ambavi, iserom ganhorcildes, rogurs tkven gindat, rogori grznopt tkven tavs, ai am situația și. Tu zalian iseti kargi sasiamuno shegrznebebi geknebat, esik es situația aris tkveni. Da, mașin ganakzet brzola am situației roi tvoian mohmobistvis. Tkven shegizliat. Ki batono, aba vnakhot. Shemdeg, rogor khedavt tkven momavalshi, rogor khedavt. Tkven tanamonatsile khdebit ai am situațiis. Igebt monatsileobas, ertvebit ai am processhi. Da ak chans nakhet tsisartqelas argani. Sakutar tavtan, ragat წინააღმდეგობრიობაში მოდიხართ, sakutar tavtan, titkos upro meti gindat, meti თავისუფლება, მაგრამ არ გაქვთ ამისი საშუალება, არ გაქვთ ამის საშუალება, ragatsa gishlit khels. Ragatsa gishlit khels. Modit vnakhot, momavlidan ra modis tkvenken? Ra modis momavlidan tkvenken? Dit miuchedavat didi barierisa, ragatsa barieri. Gishlit khels rom tkven shel igznot aes ragatsa tkveni chana fikri rom sheekhot rom miigot monatsileoba da rom gaitavisut aes tkveni chana fikri es tkveni mizani rom miuakhlovdet gesvit rom sheigznot ragatsa dabrkoleba aris sakmaot didi dabrkoleba es aris rvianis kvertkhebi tkveni didi mondomeba saciro Didi mondomeba saciro rom tkven miaghtsiot tkven shanapikrs, magram miaghtsevt. Miaghtsevt. Nakhet diplomatiuri midgoma, zalyan chkvianuri gonivruli midgoma, aris saciro tkvengan. Magram ar aris es advili sakme, minda gitkhrat, ai nakhet ar aris es advili sakme, es aris energiebis kharjvasan, es aris emotsiebis kharjvasan dakavshirebuli sakitkhi. Ეს არის შვიდიანის კვერთხები, შვიდიანის კვერთხები, სადაც რაღაც ძალისხმევა საჭირო თქვენი, რომ მიაღწიოთ აი ამ თქვენს დასახულ მიზანს. ეს ამოვიდა ოშოდენ ტაროშიც. Ეს ადვილად არ მოგდით. Აი ნახეთ და საბოლოოდ მივაღწიეთ იქამდე, რომ თქვენი აი ეს მონდომება გიფასდებათ. Მე არ ვიცი ხო თქვენ რა გაქვთ ჩაფიქრებული. Თქვენი ეს მონდომება გიფასდებათ და ფაქტიურად გამარჯვება ჩანს აი ამ საკითხში. Ესე იგი, ოშოძენ ტარო და ლენორმანი თქვენ მომავალში ხედავთ გამარჯვებულს აი ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. Მოდით ვნახოთ ახლა ზოგადად მომავლის აი ეს ველი, ენერგეტიკული ველი. როგორი ჩანს ნახეთ. Მომავლის ენერგეტიკული ველი. Საუცხოა პირველი ვარიანტისთვის საუცხოა აი ნახეთ სამყარო არის თქვენს მხარეს და შეიძლება იყოს ხელის გულზე გატარებთ რომ ფრთხილად გაიაროთ ეს პერიოდი ფრთხილად ამაში გეხმარებათ თქვენი ინტუიცია თქვენი გონიერება თქვენი გამოცდილება თქვენი გამოცდილება სიმწიფე გამოცდილება გესმით სიბრძნე და ეს უნდა გამოიყენოთ ნახეთ რა თქმა უნდა სამყაროს თანადგომა და აქ ჩანს რაღაც ახალი ეტაპი იწყება თქვენს ცხოვრებაში და ეს არის ძალიან კარგი. ძალიან კარგი პერიოდი იწყება თქვენს ცხოვრებაში. Შეგიძლიათ ეს სამი არკანი დასკრინოთ, შეინახოთ რომ იმუშაოს აი ამ ინფორმაცია თქვენს მომავალში, სულ რაღაც ახლო მომავალში. Აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი. Შეგიძლიათ ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღრმავდეთ თითოეულ არკანს და წარმოიდგინოთ თქვენი თავი უკვე
აი ამ თქვენს ოცნებაში რომ უკვე განხორციელდა. გესმით, რაღაცა სლაიდები, სლაიდების სახით, ესე წარმოიდგინეთ თქვენს თვალწინ რომ აი ასე, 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 ასე უკვე რომ განხორციელდა ეს თქვენი ოცნება და თქვენ უკვე აი ამ ოცნება განხორციელებულ ოცნებაში იმყოფებით. აი რაღაც აი ესეთი ვიზუალიზაცია ჩაატარეთ. ხშირად, ხშირი სამჯერ, ხშირი ორჯერ. Ხო, მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა როგორ ხედავთ, სად ხედავთ ეხლა და მომავალში ოშო ძენ ტარო და ლენორმანი. სად ხედავთ ეხლა და მომავალში. მეორე ვარიანტისთვის პასუხი. სად ხედავთ ეხლა, თქვენი ინტენსიურობა, თქვენი ეს არის ეს არის პაჟი. აქ ამოვიდა ცეცხლის რაინდი. აქ არის დაკავშირებული იმპულსური ადამიანი ჩანს, თქვენ იმპულსური ადამიანი ჩანხართ და ну დასახული მიზნისკენ მიდიხართ ძალიან ისე ინტენსიურად, რომ არც გაინტერესებთ არაფერი, რა შედეგს გამოიღებს, რა გინდათ, აი გინდათ და მორჩა. გინდათ და მორჩა, გაქვთ სურვილი, ამბიცია და ასე შემდეგ. აბა ნახოთ რას მოგიტანთ ეხლა, აი ეხლა როგორ ხედავთ აი ამ ამბიციასთან ერთად, როგორ ხედავთ ახალი ხედვა. აქ ამოვიდა მე-12 არკანი, თავარი არკანია. იცით რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი რომელიც დაგანახებთ თქვენ იცით რა არის, უფრო რაღაც ახალ სამყაროს, თითქოს რაღაც შეიცვლება თქვენი მსოფლმხედველობა. გესმით, მსოფლმხედველობა შეიცვლება. ისეთი აღარ იქნებით, როგორც ადრე იყავით. და ამას ყველაფერს დაგანახებთ, აი რაღაც, რაღაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მოხდება, აი რისთვისაც თქვენ იღწვით, აი ასე ძალიან. ხომ გესმით, ეს ყველაფერი, ესე იგი, სამყაროში ის უმიზნოდ და ეს არაფრის გარეშე არაფერი არ ხდება. რაღაცისთვის თქვენ იღწვით ძალიან ძალიან მიზან მიმართულად და აი ამის მერე თქვენ დაინახავთ. დაინახავთ რაღაც უფრო მნიშვნელოვანს და ეს იქნება თქვენთვის რაღაც ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი გაკვეთილი. აბა ვნახოთ როგორი გაკვეთილი იქნება თქვენთვის ეს. როგორი გაკვეთილი. გაკვეთილი, რომელიც მიიღწევა რაღაც თქვენი ბრძოლით, თქვენი ბრძოლით და მინდა გითხრათ რომ არ ხართ თქვენ მზად აი ამ გაკვეთილის მისაღებად. იმიტომ რომ ეს იმდენად სასარგებლო გაკვეთილია, გესმით, სხვა მაგალითად სხვა ადამიანი თქვენს ადგილზე ამ გაკვეთილიდან მიიღებდა სასარგებლოს სათავისოდ და მისი სულიერი განვითარებისთვის იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი. მაგრამ თქვენ ამას ვერ წვდებით, გესმით, ვერ წვდებით თქვენ და აი ეს გაკვეთილი მიიღეთ როგორც თქვენი მარცხი ამ ბრძოლაში და ნახეთ როგორი ჩანხართ, როგორი დათრგუნული, როგორი გაბრაზებული, როგორი აგრესიული. ისე არ ხდება როგორც თქვენ გინდათ, გესმით, არ მოხდება ისე. და არ დაგავიწყდეთ, რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ხო, ყველაფერი ხდება ჩვენ სასიკეთოდ. ჩვენ როცა თქვათ სამყარო გვიგზავნის რაღაცა განსაცდელს, ხო, ჩვენ ამ განსაცდელიდან უნდა გამოვიტანოთ რაღაცა ჩვენთვის სასარგებლო, გესმით, იმიტომ რომ რამდენადაც ყველანაირ განსაცდელში არის რაღაცა, რაც გვზრდის სულიერად, გვაძლიერებს, გესმით, მენტალურად. მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, აი სულ რაღაცა ახლო მომავალი. თქვენ თუ არ მოიშალეთ ეს ხასიათი, თქვენ თუ არ მოიშალეთ ეს ამბიცია და ეს აგრესია, დადგებით აი ასეთი განსაცდელის წინაშე, რომ არა, მე თუ არ გავიტანე ჩემი, არც არაფერი არ მაინტერესებს სხვა. გესმით და აი ესეთი მიდგომა ისევ თქვენ დაგებრუნდებათ ბუმერანგის პრინციპით, გესმით? აი წარმოიდგინეთ სარკეში ვიყურებით, ხო? სარკეში ვიყურებით. როგორ სახესაც დავინახავთ ჩვენსაც, იმას ირეკლავს სარკე, ხო? გავიცინებთ, გავუცინებთ ჩვენ თავს, მომღიმარი სახე გავიცინებს. განრისხდებით, განრისხებული სახე დავინახავს, ხო? და ასეა. ასია სამყაროშიც რა გრძნობებსაც, რა იმპულსებსაც გზავნით თქვენ სამყაროში, ის იგივე დაგიბრუნდება სარკისებური პრინციპით. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები, თქვენი მიზნები. ნახოთ ახლა მომავალში როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ფონზე. მომავალში რა მოდის თქვენგან მომავლიდან?
Fie răgătăs ațnu birept, da, harti citrogor, ძალიან დაბურული, დაბურული და დაბინდული ჩანს თქვენი ცნობიერება. Თითქოს არ ხართ ამ სამყაროში და მთლიანად ხართ ჩაფლული თქვენს რაღაც ამბიციებში და თქვენს ფიქრებში. Აი ნახეთ, თქვენი მდგომარეობა ჩანს რაღაც თითქოს ეცით აი სახეზე გაწერიათ პირდაპირ რომ რა იქნებოდა რომ ასე ყოფილიყო, რა იქნებოდა რომ ისე ყოფილიყო, რა იქნებოდა რომ ასე გამეკეთებინა, ან რა იქნებოდა რომ ასე მომქცეოდა, გესმით? Აი სულ რაღაცა რა იქნებოდა, რა იქნებოდა, რა იქნებოდა და წუწუნი. Წუწუნში ატარებთ თქვენ თქვენს დღეებს, გესმით? Იმის მაგივრად რომ უფრო გაანალიზოთ ეს სიტუაცია, თუ რატო მოხდა, რისთვის მოხდა, გამოიტანოთ აქედან დასკვნა და ახალი, აი ამ ცოდნით შეიარაღებული, დაიწყოთ ახალი ნაბიჯების, საღი ნაბიჯების გადადგმა, გესმით? Ამიტომ დაანებეთ თავი თქვენ ამ ახლა ამ წუწუნს, ამ წარსულში ჩარჩენას, მიატოვეთ ეს წარსული, თქვენი წარსული, ნამდვილად წარსული არის მკვდარი და მხოლოდ წარსული არის შესანიშნავი, გაკვეთილი, მინდა გითხრათ, რომელზედაც ჩვენ ვიზრდებით სულიერად და მენტალურად. Ამიტომ გამოიტანეთ თქვენ ამ გაკვეთილიდან, ამ წარსულის განსაცდელიდან რაღაცა სათქვენოდ ღირებული, რომ გაგიადვილდეთ თქვენ მომავალში ნაბიჯების გადადგმა. Მოდით აი ასეთი იმის გათვალისწინებით თქვენ მაინც როგორ მომავალს გიწინასწარმეტყველებს ტარო, როგორ მომავალს. Ну, ბოლოს და ბოლოს ჩანს თქვენი მოწიფულობა და იცით მაინც თავისას იზავს ეს განსაცდელი, მაინც მოუგრიხავს კისერს თქვენს აი ამ ნეგატიურ აზრებს და მინდა გითხრათ, რომ ჩანხართ უფრო დამშვიდებული, დაწყნარებული და თითქოს ლაგდება ეს ყველაფერი თქვენს მომავალში. ისმით, ლაგდება ეს პროცესები, რაღაცა მშვიდდება, წყნარდება. Მშვიდდება, წყნარდება, მაგრამ თქვენს მარტოობას რა ვუყოთ, რომ მარტოდ გრძნობთ თავს? Რა ვუყოთ? Სამყაროს თანადგომა გაქვთ, სიყვარულის დიდი სურვილი გაქვთ, აგრეთვე გაქვთ, იცით, მიზანი, რომ თქვენ არ იყოთ ერთად, სიყვარულის გამოსხივე, ნახეთ როგორ ასხივებთ, რაღაცა წყურიათ სიყვარული, გესმით? Მაგრამ უკვე ხართ დაღლილი თითქოს, აი რაც მომხდარა, დაღლილი, გამოფიტული და იმისათვის, რომ რაღაცა შექმნათ თქვენს მომავალში, გესმით? Აი რაღაცა კარგი თქვენ იხარჯებით, იმდენად იხარჯებით წარსულით, რომ აი ამ მომავლის კარგის შესაქმნელად ენერგია აღარა გაქვთ. აღარა გაქვთ ენერგია. ამიტომ ძალიან კარგს იზავთ თუ აი ასეთი, აი ამ სიტუაციას, აი ამ მდგომარეობას, აი ამ კონდიციას შეინარჩუნებთ, სულიერ კონდიციას. ანუ ეს არის უკვე სულიერი ჰარმონიზაცია ამ განვლილ გაკვეთილებზე და განვლილ ტკივილზე, სულიერ ტკივილზე. Აი შეინარჩუნეთ ეს მდგომარეობა და ყველაფერი კარგად იქნება. დალაგდება სიმშვიდით, სიწყნარით და არა აგრესიით. Აბა ვნახოთ, ლენორმანი რას გეტყვით თქვენ? Აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მომავალს. Აი ნახეთ, აქ ჩანს რაღაცა ბარიერი, უნდა გადალახოთ თქვენის ბარიერი. აქ ჩანს რვიანის კვერთხები, რვიანის კვერთხები, რომელიც მიანიშნებს, რომ რაც თქვენი გასაკეთებელი, ამას ვერავინ ვერ გააკეთებს. Ეს არის თქვენი გასაკეთებელი, თქვენი გადასალახია ეს პრობლემა, გესმით? Და არ უნდა ამას ოცნება, არ სჭირდება ამას ოცნება, ამას სჭირდება საღად აზროვნება და ყველაფერი კარგად იქნება. საღად აზროვნება და ყველაფერი კარგად იქნება. Და აბა ვნახოთ, აქ ჩანს თქვენი გამარჯვება. Ნახეთ, თასის ტუზი, ტუზის გული ჩანს. გამარჯვება. ეს პიროვნება ამოვიდა თქვენ ცხოვრებაში მამაკაცის სახით. გამარჯვება. ნახეთ, ნახეთ, შემოკარგო თითქოს, აი ძალიან კარგი შეხვედრა გიჩანთ, აი ამ სასიყვარულო შეხვედრა, რომანტიული შეხვედრა ამ პიროვნებასთან. Და არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება თქვენ უბრალოდ გითვალთვალებდეთ და კარგად ჩანხართ, გესმით? Აი სულ ემოციებია, ემოციური, რომანტიული ემოციები, სიყვარულის აი ესეთი თასები და ჩანს თქვენი შეხვედრა და სამყაროს თანადგომაც გიჩანთ. Აი ესეთი იყო
Oșodzen Taros da Lenormanis informația tkventvis. Ehla am akedan shevadgen me programas da gachvenebt. Ai es ori, ori ziritadi arkani, romelits dagekhmareba tken mshvidobiani momavlis. Ასე ვთქვათ, შექმნისთვის, მშვიდობიანი მომავლისთვის, მოკლედ, მშვიდობიანი მომავლის დამყარებისთვის თქვენ ცხოვრებაში. აი ეს ორი არკანი, ეს ორი პროგრამა, ეს ორი ინფორმაცია, დასკრინეთ, შეინახეთ, ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაუღრმავდით რა ხდება აქ, რა არის ეს გადმოცემა, რა ინფორმაცია გადმოცემული აქ. აი აქ ხო აშკარად რაღაც სულიერი სიმშვიდეა, ხო? რაღაცა სამყაროს სებრი რაღაც იდილია. Poezia, rațaia, ezeti, da, harmonizația. Ai acchi, nahet est kven, hart romelic, romelic, artgeba, artgeba, da, hedav, rațas. Da, esaris, es ahali, hedva, aris, ruitkon, samkaroši, gađrili, sarkmeli, da, kven, hedav, rațas, ahals, bedniers, romelic, kven, da, gehmarebat. Ai seti, o informație, oșocent, arostan. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება და აწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ. Ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. გადახედეთ ამ ინფორმაციას. Da, am uitat și aplicația, romelimi aplicația, romelimi mititebule, am informația și ichidan momțeret, da, am imesiget. Personalul a taros gașla aris pasiani, da, danarcens, cu care mă gaxenept, iratat. Mindaki surut geam teloba, pedinireba, gargat hopna, da, ftis parveloba, conotet, omoval șehoetrande.